Grand Prix არის წელს ერთითვით წასვლა ინგლისში სასწავლებლად და Grand Prix-ს გადასაცემად უნდა თქვა საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტს. Ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, ძალიან დიდი მადლობა უნდა უთხრათ აუცილებლად განათლების სამინისტროს, საქართველოს პრეზიდენტს ამ პროექტის ამოწყებისთვის და მხარდაჭერისთვის. გააგრძელეთ ფიქრი, გააგრძელეთ ოცნება, გააგრძელეთ შრომა და აუცილებლად არამარტო მე გახდები წარმატებული, არამედ თქვენი გმირი გარანტი საქართველოს საუკეთესო მომავლის. და აქვე მთავარი პრიზი Grand Prix, ვიცით ვინ გაიგო. Da gamarjo guliari soso mamukashu. Thank you.